მოგმართავთ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის წარმომადგენლებსა და საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის ჭეშმარიტ მამულიშვილებს, სრული თავისუფლებასა და დამოუკიდებლობის ჭეშმარიტ მამულიშვილებს. 1991 წლის 31 მარტს ხვალინდელ დღეს საქართველოში 3.205.000-მა ქართველმა და არაქართველმა საბჭოთა ტოტალიტარულ იმპერიაში გადაწყვიტა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა, რომელიც შედეგადაც 9 აპრილს 1991 წლისას აღდგა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. 1991 მარტი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დღე საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის ისტორიაში, რომელსაც ვერავინ ვერ წაშლის. ასევე ხვალე აღინიშნება 31 მარტს საქართველოს თანამედროვე სახელმწიფოებრიობის მესაძირკვლის ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის პატრიარქის ერთადერთი ლეგიტიმური და კონსტიტუციურად არჩეული პრეზიდენტის და უმაღლესი მთავარსარდლის ზვიადგამსახურდიას იუბილე. ყველა ჭეშმარიტ მამულიშვილს, ვისაც შესაძლებლობა მობრძანდით 12 საათზე შუა დღის თაწმენდის ფაერთელზე და გავერთიანდეთ ახალი გზა, ახალი სიცოცხლე, რომელიც მიდის ზვიადესა და მერაბის გზით, ქრისტეს ეკლიანი გზით, მოქმედებს ზვიადგამსახურდიას ბრძანებულებებით და დადგენილებით, მერაბისა და ზვიადის სულიერი მისიით. მხოლოდ ქართველი ერის გამარჯვება არის ქრისტეს გზაში, ეკლიან გვირგვინში, ჯვარცმასა და გარდაუვალ აღდგომაში. ყველა სხვა გზა არის ბარაბა ავაზაკის გზა და ჩვენ ვხედავთ 33 წელიწადია მარცხი-მარცხზე განიცის ქართული სახელმწიფოებრიობა და ქართველი ერი სულ ზღაპავს სიღარიბეში. ყველა ის ფსევდოეროვნული მოძრაობების დიდი გაერთიანებებს ჩამოშორდით, რადგან ეს პარტია ორგანიზაციებია, რომლებიც 30 წელზე მეტია ხუნტის თვითმარქვია უზურპირებულ ხელისუფლებას უგზავნებენ თავიანთი მონაწილეობით ამ არალეგიტიმურ, არაკონსტიტუციურ არჩევნებში და უგზელებენ სიცოცხლეს თვითმარქვია უზურპირებულ ხელისუფლებებს. კონსმოეგეთ ყველა ქართველი. ყველა გზა არის ბარაბა ავაზაკის გზა, ქრისტეს გზა არის ჩვენი გადარჩენის გზა და აღდგენისა საქართველოს სახელმწიფოებრივი